გამარჯობა გოგუნებო და ბიჭუნებო. დღეს ჩემს კარგ მეგობართან, ირემ კოსტასთან, იმერეთში ჩამოვედი. კოსტა მაგარი მეგზურია და ენა ყვიმატო. მაგრამ თავს ვერ იტანს და ეგ ვერ გამიდია. სანამ ამას გააგებინებს სიმონ თბილისში ჭახვალ ფეხით. გამიშვი გეხუმრე, რავა ეს დაიჯერე ასე მალე. იმერეთი დასავლეთ საქართველოშია. რაჭასა და გურიას შორის. სახელწოდება დაკავშირებულია ამხარის მდებარეობასთან. იმერეთი, ანუ ლიხს იქითა მხარე. ანტიკურ ხანაში ამ ტერიტორიაზე გადიოდა მნიშვნელოვანი საერთაშორისო სავაჭრო გზა. მერვე საუკუნის მეორე ნახევარში აფხაზთა ერისთავი ლეონ მეორე აუჯანყდა ბიზანტიის იმპერატორს. ლეონ მეორემ სამეფოს დედაქალაქად ქუთაისი გამოაცხადა. ქუთაისის ძველი სახელებია აია, ქუთაია, ქუთათისიუმი. კოსტა, გამოიცანი ახლა რა უნდა ვთქვა? 1089 წელს ქუთაისში მეფედ ეკურთხა დავით აღმაშენებელი. გიორგი მეორის ძე. იმერეთი არის აკვანი მეფეებისა და გმირების, ბრძენებისა და ხელოვანების. იმერეთში დაიბადნენ გამოჩენილი ქართველები. აკაკი წერეთელი, გალაქტიონ ტაბიძე, დავით კლდიაშვილი, ნიკო ნიკოლაძე. აქ ხალხის სტუმართმოყვარეა კოსტასავი. თან ძალით მაჭმევე. აბა კი, სულ ძალით. იმერეთში ბევრი სანახავი ადგილია. ეხლა სად ვართ კოსტა? ეს არის ციხე მოდინახე. აშენებული პაპუნა წერეთლის მიერ. გადმოცემის თანახმად სასიმამროს დავით აბაშიძეს პაპუნა წერეთელისათვის უარი უთქვამს ქალიშვილის გატანებაზე. არა და როგორ უყვარდა. მიზეზად კი ის დაუსახელებია, რომ მას ციხე არ ჰქონდა. ამის შემდეგ პაპუნა წერეთელს ციხე აუშენებია და სასიმამროსთვის შეუთვლია მოდინახეო. მეც უნდა ავაშენო გოშკი. ეს კი კაცხის სვეტია. მე და კოსტაია ავედით კაცხის სვეტზეც. აპა, სულ შენი ფეხით აბრძანდი. ქვერამ დაგღალათ ირმებო, მე სულ არ დავღლილვარ, მართლა? კარგი ხო, ცოტათი მომეხმარნენ ირმები, სულ ცოტათი. მეორე დღეს გზა განვაგზეთ. დავინახეთ დავით აღმაშენებლის მიერ აშენებული გელათის ტაძარი. მე და კოსტაია მოვინახულეთ სათაფლიის ნაკრძალი და კარგად გავერთეთ. რა ფერ შევაშინე, მაგარი ვარ, ნამდვილი ეგონათ. მგონი თავი დავახციეთ. მაგრად გადავრჩით. ძანაც არ შეგშინებია. ხომ ასეა კოსტა? აპა რა. ასე თბილად და ტკბილად დამხვდნენ იმერეთში. მადლობა ჩემს მეგობარ კოსტაიას და იმერლებს დიდი სითბოსთვის. ბოლოს კოსტა შეგვისრულებს სიმღერას იმერეთზე. მომავალ შეხვედრამდე. იმერეთო იუმორეთო ხალასო და სახალისო ლოცამ ვერი სულ მისმენე
ჩიჩიკო და ბიჩიკო აქანე ციხე მოდი ნახე იქანე კიდე კაცხის სვეტი შენ გონია და მავიწყდა ქუთაისის სამეფო კარი როცა მივალ იმერეთში გული უმალთავარ მღერი იქ დაგხვდება მომღიმარი იუმორისტი მასპინძელი